Thank you very much for coming. ჩვენთან დღეს გაიმართება საჯარო ლექცია ნატო და საქართველოს ურთიერთობებზე. თვითონ მოხსენებელი ჩამოყალიბების აღმართულებით იქნება საუბარი. ეს არის საჯარო ლექცია, ღია ლექცია, თავისუფალი. მე მადლობა მინდა გადავხადო თანამშრომლობისათვის ახალგაზრდა ინტელექტუალთა გაერთიანება ლაზარეს, პარანცხელიას, რომელიც თანამშრომლობს ნატოსთან, ასევე სხვა ორგანიზაციებთან და დღეს სტუმარი არის ჩვენი არაჩვეულებრივი ადამიანისა ძალიან უშუალო კონტაქტისა, როგორც მე გადმომცეს და ძალიან საჭირო ორგანიზაციის ოფისის ხელმძღვანელი ბატონი უილიამ ლაჰიუმ, რომელიც გახდება მინდა ვიესალმო თქვენი სახელით და დიდი მადლობა გადავხადო მოგზაურებისთვის. აი ბატონ ჯონის თხოვდი ორი სიტყვით თქვენი ურთიერთობის შესახებ. შეიძლება ბატონ ჯონი მოგესალმებით. ზოგიერთ ქვეყანაში ვიცნობთ, ვინც არ ვიცნობს მაგის ინტერესატო. მე ვარ ახალგაზრდა ინტელექტუალთა გაერთიანება ლაზარეს ხელმძღვანელი. ლაზარე მოგესალმებით არის გაერთიანებულ პლატფორმაში, რომელსაც ქვია აფხაზთა კრება, რომელიც ზუსტად იმ მიმართულებით მუშაობს აირჩვის, რასაც ქვია აფხაზის მიმართულება. სიმბოლურიცაა სხვათა შორის ჩვენი თანამშრომლობის პირველი ნაბიჯები სოხუმის უნივერსიტეტთან დაიწყო ზუსტად ბატონი ლაჰიუმის მოწვევით. ბატონი ლაჰიუმი გახლავთ საქართველოში ნატოს სამოკავშირეო ოფისის ხელმძღვანელი და სიმბოლური ერთი ამორა შემთხვევითობაც არ არის, რა თქმა უნდა. ეს აუცილებლად წარმოადგენს დღეს, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ 2008 წელს ქართულმა ხალხმა მყარად თქვა თავისი სიტყვა, რომ ჩვენ ვირჩევთ ნატოში გაწევრიანებას, ჩვენ ვირჩევთ დასავლეთს, თუმცა ბოლო დროს მოგეცანებათ, რომ ცოტა შეირყა ეს სიმყარე. და ვცდილობთ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ამ სიმყარეს გამყარებას უბრალოდ და ამიტომაც ვთხოვეთ ბატონ ლაჰიუმს, ესთვისაც მე წინასწარ მადლობას ვეუბნები და ვთხოვთ უკვე პირდაპირ კონკრეტულად გადავიდეთ თემაზე. თემა არის ნატო და საქართველოს ურთიერთობები, გამოწვევები და პერსპექტივები. აი ზუსტად დღეს სამწუხაროა, მაგრამ ცხადია, რომ პატარა გამოწვევები წინაშე დგას ეს ურთიერთობები. I will talk about a bit about NATO, the NATO-Georgia relationship, and then offer you an opportunity to ask questions. მოდით მაშინ ასეთი ფორმატი წავიყვანოთ დღევანდელი შეხვედრა. ჯერ ვისაუბრებთ ინფორმაციას მოგაგებით ნატოს შესახებ, ნატო-საქართველოს ურთიერთობებზე ვისაუბროთ და მე კითხვა-პასუხის ფორმატში შევძლებთ დიალოგს. So before we start, I always like to know who I'm speaking with, who's in this audience. And I see it's mostly students here. It'd be good to know, what do you study? And if we can get a volunteer to tell me. Rabbi, საერთოდ ყოველთვის როდესაც ვიწყებ საუბარს, ძალიან მაინტერესებს ვინ არის ჩემი მსმენელი. ანუ რა აუდიტორიის წინაშე მიწევს მე დღეს ესე ვთქვათ გამოსვლა. რა ძირითადად და ბაქო ბევრი ახალგაზრდა სტუდენტები ბრძანდებით, ვინმე მოხალისე ხომ არ არის? მე მოგახსენებთ, გეტყვით, იმიტომ რომ ყველას ვიცნობ. ვარახა წინამდები არის უნივერსიტეტის პროფესორა, სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტიდან. ბატონი ბორის პარანცხელია, პოლიტიკის მეცნიერების პროფესორი. ბატონი მარადაშელია, საერთაშორისო ურთიერთობების ხელმძღვანელი, ბატონი გონცალვეს საერთაშორისო ურთიერთობების დოქტორი პროფესორი.
ბატონი მამული არის ეს აკადემიურ პერსონალზე პოლიტიკის მეცნიერების პროფესორი და არიან სტუდენტები. ხო, მე შეიძლება მე ხო არ გამოვჩაბოდი ვიხდი. არიან სტუდენტები სოციალურ-პოლიტიკური ფაკულტეტიდან და კიდე რამოდენიმე სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. So I also represent NATO in Armenia and Azerbaijan. Ну, პირველ რიგში ცოტაოდენ ინფორმაცია ჩემს შესახებ, როგორც უკვე მოგახსენათ, მე გახლავართ სამოკავშირეო, ნატოს სამოკავშირეო ოფისის ხელმძღვანელი და არა მარტო საქართველოში, არამედ სამხრეთ კავკასიაში. ანუ სომხეთის და აზერბაიჯანის, ასე ვთქვათ, ჩვენს მათთან ურთიერთობა გვაქვს ამ მიმართულებით. მე გახლავართ საერთაშორისო დონის თანამშრომელი, შეიძლება ესე ითქვას, რომელიც მიქირავეს ნატოს ძირითადი შტაბ-ბინა. So I'm a retired U.S. Army officer. I served for 20 years in the U.S. Army. მე წასული ვარ უკვე ასე ვთქვათ პენსიაზე ამერიკის შეერთებული შტატების ჯარიდან, სადაც 20 წელი მსახურობდი. And I served most of my career in internationally. და უმეტესობა ჩემი კარიერისა საერთაშორისო მისიებში მაქვს გატარებული. Germany, Japan, Korea, Tajikistan, Kazakhstan, Uzbekistan. Germania, Japonia, Korea, სამხრეთ ასე ვთქვათ შუა აზიის ქვეყნები. A bachelor's degree in Soviet studies from before I went in the army, a master's degree in Russian area studies. ანუ მე ბაკალავრიატი დავამთავრე საბჭოთა პერიოდის მიმართულებით, სწავლის მიმართულებით და შემდეგ უკვე რუსული, ასე ვთქვათ, მისცა და უკვე შემდეგ მაგისტრატურა უკვე ამ მიმართულებით. And then postgraduate studies in specific areas related to post-Soviet space. და უკვე აკადემიას დავამთავრე პოსტ-საბჭოთა ეპოქის შესწავლის მიმართულებით. And the North Atlantic Council meets on a regular basis at NATO headquarters, but at various levels. It can meet at the level of the permanent representative. So for each of the 28 countries that are members, they have an ambassador who's called the permanent representative for that country, who sits on the North Atlantic Council for the day-to-day business. So during that, what we call silence period, any nation who gets this decision and doesn't like it, can break silence and essentially stops the decision-making process. და სწორედ ამ დუმილის პერიოდში, ანუ ეს გადაწყვეტილება, ეს დოკუმენტი ხო ურიგდებათ წევრი ქვეყნის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ერების წარმომადგენლებს. ნებისმიერ მომენტში, აი ამ პერიოდში, თუ არ ეთანხმება აი ამ დოკუმენტს, შეუძლია ამ პროცესის შეწყვეტა. და ასევე თავდაცვის სამინისტროსთან მუშაობთ იმაზე, რომ ჩამოყალიბდეს ეგრეთ წოდებული საწვრთნელი ცენტრი ალბათ ამის შესახებ NATO-საქართველოსი. Now, unlike what the Russians think, and this is not a NATO base. This is a Georgian facility that's run jointly with NATO officers that provides training and support to train Georgian forces and also partner forces. ამავდროულად იმყოფება საკმაოდ გაფიცნობიერებული აფხაზთა სტუდენტი აფხაზთა რომლებიც საკუთრებული არიან ამ პროცესებში იცნობენ ნატოს სტრუქტურას, მის მიზნებს და ამ რასაკვირველია გავგადავდავდი რომ მომხსენებელი ალბათ სპეციალურად არ შეეხო რუსეთთან ურთიერთობის საქმეს. მე ვისურვებდი და ჩვენ ყველანი ვისურვებდით, რომ ყოფილიყო მაინც მოკლე მაინც რაღაცა მინიშნება ნატოსთან გაწევრიანებასთან კონტექსტში და დასავლეთის მემკვიდრეობაში მაქვს ამერიკის შეერთებული შტატებთან ურთიერთობის კონტექსტში. ოცნების დამოკიდებულება ამერიკის სტრატეგიული ინტერესების აზრით და თვითონ პოლიტიკა, რადგან თვითონ იმ თანობაში არ არის 101
რაც ხელს მიშლის გარდა სხვა ასე ვთქვათ კრიტერიუმებს რომ ჩვენ ვარ კონფლიქტური რეგიონები არა ვარ ჩამოყალიბებული სამოქალაქო საზოგადოებაში დიდი მადლობა მოდის ხალხი რომ კავკას გავიგებთ. Yes, let me address some of this. It's the difference between old Europe and new Europe. There are differences in their policies and their outlooks because I would say the new Europe knows the Russians better. იცით რა, რამდენიმე ესე თქვა კომენტარი მინდა გავაკეთო, რაც შეეხება მოგისაუბროთ ევროპაზე, ძველი ევროპა და ახალი ევროპა. მათი ესე თქვა ცოდნის დონის განსხვავებულია, იმიტომ რომ ახალმა ევროპამ რუსეთი უფრო კარგად იცის. But it's important to know that the 28 allies agreed in consensus that Georgia will become a member. მაგრამ მნიშვნელოვანი ეს ფაქტია, ეს არ უნდა დაგვაუწეს, რომ 28 წევრმა ქვეყანამ კონსენსუსით და უშუალოდ ერთობლივად გადაწყვეტა, რომ საქართველო გახდება. Unfortunately, the reality is that after Georgia will become a member, it said the membership action plan is the next step in the Bucharest summit statement. ბუხარესტის სამიტის მოსმენებელს წერია, რომ მაპი ეს არის შემდეგი ნაბიჯი, ესე ვთქვათ, ჩვენი გაერთიანების გზაზე. Now, when the Bucharest summit statement was done, there were negotiations between individual allies and Russia regarding the membership action plan, in which Russia said strongly that it was threatening the use of military force against Georgia if Georgia was granted the membership action plan. So what has happened is the membership action plan as a technical instrument for integration has become highly politicized. ანუ ფაქტია რა გახდა რომ მაპი როგორც ტექნიკური ინსტრუმენტი თავისთავად გახდა ძალიან პოლიტიზირებული. So and because it's become so highly politicized and among the members it's become highly politicized in Georgia, the Georgian politicians, and the previous government was talking a lot about the membership action plan. This has made it much more difficult to make a decision to grant it because of the politics now involved. ეს მაპი ეს პოლიტიზირებული გახდა საქართველოში. წინამთავრობა სულ არ ჩაპირებდა. ეს არის ამიტომ გართულდა თქვათ უფრო იგივე აი ამ მაპის განხილვა როგორც თქვათ რაღაცა დამოუკიდებელი ტექნიკური ინსტრუმენტისა. So the reality is, even if you are granted the membership action plan tomorrow, that is no guarantee of when you would become a member of NATO. ამიტომ ხვალ ვერ უმეროებს ჩვენ სიტყვაზე ხო მაპი. მაინც არ იქნება აი თქვათ იმის გარანტია რომ ხვალ ვერ გავხდებით ნატოს წევრი. So Macedonia has been waiting for over 12 years already with a map. ანუ მაკედონიას ჰქონდა მაპი და 12 წელი ელოდებოდა გაწევრიანებას. Because of the politics involved with membership. იმიტომ რომ ამ წევრო გაწევრიანებასთან დაკავშირებული პოლიტიკური სიტუაციის გამო. And there, a country, the membership action plan was created after the first wave of Eastern European countries joined NATO. Because NATO realized that there were significant differences in their systems of governance and management of their governments that made it very difficult for them to fully integrate with NATO. ეს ხალხაშორის მაპი ის შეიქმნა ეს დოკუმენტი, აი პირველი ტალღა რომელსაც იყო გაწევრიანების აი ამ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისა, მერე აღმოჩნდა რომ ნამდვილად არსებობს ის საჭიროება რომ ასეთი დოკუმენტი არსებობდეს, რაღაცა როგორც ერთ-ერთიანი თქვა, რომ ძალიან განსხვავებული იყო მმართველობის სტრუქტურები. So this was created as a technical instrument to help guide the reform process of these countries as they prepare for NATO membership.
ანუ ფაქტურად ეს შეიქმნა მთავარი მიზანია მაპის შექმნისა, ეს არის შეიქმნა როგორც ტექნიკური ინსტრუმენტი, ტექნიკური ხელსაწყო, სადაც იქნებოდა გაწერილი ყველა ეს ამოცანათი კრიტერიუმი, რომლის მიხედვით უნდა საჭირო იყოს ერთ-ერთი მოქმედება გაწევრიანების მიზნით. And so you can be granted MAP one day, and then 6 months later NATO can say you'll be a member. It is not, because ultimately the final decision to grant membership is a political decision made by the individual members of the alliance, that they're ready, they see the value, it's time to bring them in. ანუ ფაქტურად ჩვენ მაპის რომ მივიღოთ, შეიძლება 6 თვეში მერე მაპის მიღებიდან გავხდეთ ნატოს წევრი, მაგრამ ეს არ უნდა დაგვაუწყო, ამით კი არ ხდება ეს ეს კი არ არის ერთ-ერთი გზა. ანუ ზოგადად მთავარი გადაწყვეტილების მიმღები თქვათ ორგანო ეს არის სწორედ ეს წევრი ქვეყნები და მათი პოლიტიკური გადაწყვეტილება და მათი მზადყოფნა დაინახა საქართველოს თავიანთ რიგებში. Thank you for coming here. Kapula გავაგზავნებთ. კი ბატონო. ნატოში შემავალ ქვეყნებს 20 ქვეყანა და სარგებელს ეძებენ ახალი ქვეყნისგან, რომელიც უნდა მიიღონ ნატოში. ჩვენი აზრით რა სარგებელი უნდა მიიღოს ნატოს 20 ქვეყანამ საქართველოსგან. თუ გახდა ეს შესაძლებელი ნატოში გაწევრიანება ქვეყნების. და მეორე შეკითხვაც მაქვს პატარა მოკლედ 2008 წელს უპროტესტის დამოკიდებულება რო ქონოდა, თუნდაც ნატოს, თუნდაც ევროკავშირის, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების, რუსეთის მიმართ, თუნდაც ემბარგოსი, თუნდაც სანქციების განხორციელების მიმართულებით, მოხდებოდა პარალელურად ოკუპაცია და ლუგანსკისა და დონეცკის ოლქებში სეპარატიზმის გაღვივება. First, two of these questions. First, when I talk about benefit, we're talking about benefiting in general by adding a country such as Georgia as a member nation, that it contributes to the security and stability of the European space. როდესაც საუბრობთ ამ სარგებელზე, ეს მხოლოდ ამ ინდივიდუალურ რაღაც წილზე კი არ მუშაობ, საუბრობთ არამედ ზოგადად. სარგებელი ის იქნება, რომ თქვა, თუ დაემატება კიდევ ერთი ქვეყანა ალიანს, რომელსაც ანალოგიური ფასეულობები აქვს, ანალოგიური თქვა მზადყოფნა, მაშინ კიდევ უფრო მეტი უსაფრთხოება და მეტი სტაბილურობა იქნება ზოგადად რეგიონში. And I, for one, as an analyst, look at Georgia and see that your ultimate membership would provide an island of stability in a very unstable area. და მე როგორც ანალიტიკოსი თვითონ ესე ვიტყოდი, რომ საქართველო, როდესაც გახდება ნატოს წევრი, ის იქნება ერთ-ერთი სტაბილურობის და უსაფრთხოების კუნძული აი ამ არასტაბილურ, ესე ვთქვა, მთლიანად მთელს რეგიონში. In addition, in the future, Georgia is going to become increasingly important geostrategically as a transit corridor for resources coming from the Caspian Basin and also as a transit corridor for trade coming from Asia. და გარდა ამისა, სამომავლოდ ხომ საქართველოს ძალიან დიდი ზარგი ექნება ნამდვილად ეს როლი, იგივე ვაჭრობის თვალსაზრისით სატრანზიტო ქვეყანა ყველამის და რამდენად მნიშვნელოვანი სატრანზიტო დერეფნები საკასპიიდან და თქვა სხვა ქვეყნებიდან ეს ყველა კარგად ვიცით. Georgia should be free to develop itself, to be able to find itself in the global economy and play this role as a key transit corridor, as a free country. თავისუფალი უნდა იყოს საქართველო განვითარებული და ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს როგორც ეს სატრანზიტო დერეფანი გლობალური ვაჭრობის მასშტაბით. And the last one, 2008, we all talk about 2008 and it's not only you have said this, a lot of European analysts have said we should have done more in 2008. 2008 რაც შეეხება ეს მხოლოდ თქვენ მარტო თქვენ არ ხართ ამაზეს ესე თქვა ძალიან ბევრი სხვა ევროპის ანალიტიკოსები ნამდვილად იმას საუბრობენ რომ ცოტა უფრო მკაცრები უნდა ყოფილიყო. და რაც შეეხება გასვლას ან ომის დაწყების მომენტს ან 2008 წელზე, საერთოდ მინდა გითხრათ რომ ადრე
ეხლა სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა თავად ევროპაში. ადრე ძალიან ცოტა თუ იცოდა მას სპეციფიური ვქვა და ექსპერტების გარდა საქართველოს საერთოდ სად იყო, რას წარმოადგენდა და მით უმეტეს არ იცოდნენ ეს ეთნიკურ პრობლემებზე, როგორც არის ვქვა სამხრეთ ოსეთის პრობლემა და აფხაზეთის პრობლემა. და ამიტომ რუსებს გაცილებით უფრო მარტივად შეეძლოთ მანიპულირება ამ ინფორმაციისა, ვიდრე დღესდღეობით, ანუ დღესდღეობით ევროპა ბევრად უფრო გონიერი გახდა. And the situation in Ukraine has really opened a lot of eyes across Europe. And it's won a lot of political support for Georgia. და ან უკრაინის სიტუაცია ხომ ძალიან ბევრს ესე ვთქვათ, ალებში აუქილა თვალი მთელ ევროპაში, ან ზოგადად რუსეთის ქსევაზე და შესაბამისად მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს საქართველოს მხარი. როდის შემოვა ამერიკული ავიაზიდები შალობაში? მე და ჩემი სტუდენტები სადღაც დავიდეთ მოსკოვის დასაფრთხებლად ვარში ვერ შემოედია ჯორჯ ბუში ხარდა So I'll answer that. I have to answer that very simply because this is a U.S. national decision. And this would have to be undertaken and agreed to by our Congress. And we have factions in our Congress who are quite great supporters of Georgia. But to make that kind of determination, I can't tell you when it will be. And we'll have to see. But sorry. Yeah, go ahead. თუ ესე პირდაპირ გასაკვირველი ეს არის უფრო სუფთა ეროვნული ამერიკის საერთაშორისო შტატების გადაწყვეტილება, რომელიც თვითონ უნდა მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ კარგი ესე ვთქვა, ჩვენ კონგრესში ყავს ძალიან ბევრი მომხრე, მაინც მე პირადად ამას ვერ გიპასუხებ, რომ როდის გახდება, როდის იქნება მინიჭებული ეს სტატუსი. So, what I want to do right now is those guys who ask questions to come up here, please. თუ შეიძლება ახლა ვინ შეკითხვა დააგვისვეთ, თუ შეიძლება აქ მოგზანდით. ვინ შეკითხვა და ask a question. Who else has it? Raise your hand. Who in this room knows who the 4 aspirant countries for NATO right now? There are 4 aspirant countries. Georgia and 3 more. Please raise your hand. ასია თქვენ ვინ იცის ვინ ჩამომithვლის ამ ქვეყნებს? ერთი საქართველო, მაძიებელი ქვეყანა. დანარჩენი 3 იცით? თქვენი ასია. თქვენ როგორ იცით რომ იცით? Raise your hand. ასია. Okay. What color is NATO's uniform? ნატოს უნიფორმა, ფორმა რა ფერისაა? So, who uniform? It's 28 countries with 28 different armies. აი, თურმე რა ყოფილას არ არსებობს ერთიანი უნიფორმა ნატოს, იმიტომ რომ 28 ქვეყანაა და ყველას აქვს Now raise your hand. How many partner countries are there? კარგი, რამდენი პარტნიორი ქვეყანა ასია? 23. Who said 23? ვინ ყავს და You can't have პარტნიორი 33-ია მე მგონი. All right, I'm going to მე იმაში მე ადმინისტრაციანი მე. კარგი, ეხლა ყველაზე მარტივი შეკითხვა. Where is NATO headquarters? ნატო შტაბ-ბინა. Brussels. Who said Brussels? ვინ თქვა ბრუსელი? მოგზაურობ. All right.